დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, საბიბლიოთეკო ასოციაციის პრეზიდენტს, რუსუდან ასათიანს, რუსუდან დილომშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი და გილოცავთ ახალ თანამდებობას, სულ რამდენიმე დღეა რაც ამ პოსტზე დაინიშნა. და პირველად ყავს პრეზიდენტი ამ სტუდიაში, ოღონდ საბიბლიოთეკო ასოციაციის რასაკვირველია გულისხმობ. გილოცავთ თანამდებობას, წარმატებებს გისურვებთ და ვიდრე უშუალოდ საბიბლიოთეკო ასოციაციაზე ვისაუბრებთ და თქვენს გეგმებზე და სიახლეებზე, მინდა რომ გამოვეხმაუროთ ჩვენი პატრიარქის კურთხევას, პატრიარქმა შაბათ დღეს მოგცა კურთხევა რომ ჩვენ ვიკითხოთ წიგნები, ანუ წიგნის დღეს დააწესა. არა მარტო შაბათს, მაგრამ თან თქვა კიდეც რომ ეს იმას არ ნიშნავს რომ სხვა დღეს ხელში არ უნდა ვიღოთ წიგნი. რა თქმა უნდა, ყოველ დღეს, ყოველი დღე უნდა იყოს წიგნი ჩვენი, ესე ვთქვათ, მეგზური და მეგობარი, მაგრამ შაბათი დღე მაინც ესე განსაკუთრებულად გამოყო მის მოუწმინდესობამ. აი, რამდენად გამოვეხმაურა ქართული საზოგადოება ამ კურთხევას პატრიარქისას და თვითონ აი ვთქვათ ბიბლიოთეკები და თქვენი ასოციაცია საინტერესოა. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიყვარს თქვენი ტელევიზია და თქვენს ტელევიზიაში სტუმრობა. რაც შეეხება ამ ინიციატივას, მე მივესალმები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ წიგნის კითხვა კარგია და საჭიროა, მაგრამ ამას ისე არ ვაკეთებთ, როგორც უნდა გავაკეთოთ და ასეთი ტიპის, თქვათ, ინიციატივები, წახალისებები ძალიან მნიშვნელოვანია მორწმუნეთათვის, რომ თქვათ უფრო მეტი სტიმულით და უფრო მეტი ხალისით იკითხონ წიგნი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ განცხადების შემდეგ უფრო მეტი ადამიანი უფრო მეტს კითხულობს. კონკრეტულად თქვათ, რამდენმა დაიწყო კითხვა, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეა. რაც შეეხება ბიბლიოთეკების გამოხმაურებას, საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ბრძანდებოდა პატრიარქი, სწორედ აი ამ განცხადების შემდეგ. და როგორც ვიცი, გეგმავს სხვა ბიბლიოთეკებშიც ვიზიტებს და არა მარტო თვითონ პერიოდულად საპატრიარქოს სხვა წარმომადგენლები და ეს რა თქმა უნდა ძალიან მისასალმებელია. ეკლესია ყოველთვის იყო, ასე ვთქვათ, განათლების და ცოდნის ხელშემწყობი და ძალიან მიხარია, რომ ამ გზას აგრძელებს. და ჩვენც როგორც ეროვნული ბიბლიოთეკა, ასევე საბიბლიოთეკო ასოციაცია ყველანაირად, ასე ვთქვათ, ჩავერთვებით ამ საქმიანობაში და შევუწყობთ ხელს. დიდი ხანი არ არის ხო ქალტორუსთა რაც აი ამ ასოციაციის პრეზიდენტად დაინიშნეთ და საინტერესოა მოკლედ ორი სიტყვით რომ გითხრათ აი თვითონ ასოციაციის ფუნქცია რა არის თქვათ აი რამდენად გაქვთ კავშირი არა მარტო ქალაქში იგივე თქვათ რეგიონებში და მთლიანად საქართველოს ბიბლიოთეკებთან თუ არსებობს რაიმე კავშირები ანუ ასოციაციის შესახებ რო გითხრათ და თქვათ აი რა არის თქვენი გეგმები რას შეცვლით რაიმე სამმავლო გეგმები თუ გაქვთ ამის შესახებაც რო გითხრათ. კი ბატონო, ესე იგი საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაცია ეს არის არაკომერციული ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებს ქვეყნის ყველა ბიბლიოთეკას. და კოორდინაციას უწევს მათ ერთობლივ მუშაობას. ნერგავს ახალ სტანდარტებს, აქვს თავისი სერვისები, აქვს საგანმანათლებლო ფუნქციაც, ანუ სასწავლო ცენტრი აქვს და ასე შემდეგ. საბიბლიოთეკო ასოციაცია დაარსდა 2000 წელს. ძალიან წარმატებით, ასე ვთქვათ, ახორციელებდა თავის საქმიანობას აქამდე. საბიბლიოთეკო ასოციაციის ეგიდით არის შექმნილი მრავალი ახალი სტანდარტი, ითარგმნა ქართულად საერთაშორისო სტანდარტები, ტერმინოლოგია, ახორციელებდა საგამომცემლო საქმიანობას, ქონდა ელექტრონული სერვისები და აქვს ცხადია სასწავლო ცენტრი, როგორც მოგახსენეთ. სასწავლო ცენტრში რა იგულისხმება? სასწავლო ცენტრში იგულისხმება ბიბლიოთეკარების გადამზადება, სერტიფიცირებული ბიბლიოთეკარების მომზადება. კი, ბიბლიოთეკარების. ეს ადგილობრივად ხდება ალბათ, ხო, ქალბატონო რუსთან, თუ აი ქალაქში იყრიან თავს რაღაცა კონკრეტული. სასწავლო ცენტრი არის თბილისში, მაგრამ თქვათ იგეგმება რეგიონებში, თქვათ მათი ფილიალების გახსნა, ჯერ ეს ვერ მოხერხდა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მოხერხდება მალე. რაც შეეხება ვთქვათ ახალ ასე ვთქვათ ინიციატივებს ჩემი არჩევის შემდეგ მე ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ სიტუაციაში რაიონების ბიბლიოთეკების დახმარება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა ამძიმე მდგომარეობაში არიან ისინი, თამამად შეიძლება ითქვას რომ ასეთ სავალალო მდგომარეობაში ჯერ არ ყოფილა უმეტესობა ბიბლიოთეკებისა, მე არ მაქვს ლაპარაკი ქვეყნის ასე ვთქვათ მძლავრ ბიბლიოთეკებში შედის ეს ბიბლიოთეკები ძალიან ბევრი არის წევრი ბიბლიოთეკა, ძალიან ბევრი ჯერ არ არის, მაგრამ გახდება.
ეს გაწევრიანება როგორ ხდება ესეც საინტერესო ანუ სურვილის შემთხვევაში. ხო, მე მინდოდა ეს ანუ ვალდებული არ არის ხო ნებისმიერი ვთქვათ ბიბლიოთეკა რომ იყოს თქვენი წევრი ეს ნებაყოფლობითია. ასე ვთქვათ ვალდებულება არ არსებობს, მაგრამ მათივე ინტერესში არის. უნდა შედიოდეს ეს, იმიტომ რომ რაღაცა უფრო მეტი პრობლემების მოგვარება მოხერხდება თქვენის დახმარებით. და კოორდინირებული მუშაობა, რაც თავად ძალიან მნიშვნელოვანია. ნებისმიერ ასე ვთქვათ ნორმალურ ქვეყანაში საბიბლიოთეკო ასოციაცია არის ძალიან მძლავრი ორგანიზაცია და ჩვენ ვცდილობთ რომ ასე ვთქვათ მიუახლოვდეთ ამ სტანდარტებს. ხო, აი მე წაღარ ბრძანეთ რომ ყველა ბიბლიოთეკაში ვცდილობთ რომ დავნერგოთ სტანდარტები. ახლა აი რაც გამახსენდა სიტყვაზე რომ მაგალითად მოვიყვანოთ, აი მაგალითად შატილშიც არის ის სტანდარტები დანერგილი, რაც ვთქვათ სხვა უფრო აქეთ ბარის რეგიონებში არ მგონია რომ არა, რა თქმა უნდა, სადაც მაღალმთიან რეგიონებში უფრო პრობლემურია ყველაფერი, არა მხოლოდ საბიბლიოთეკო სტანდარტი, თუმცა მე გაკვირვებული ვიყავი, როდესაც ჩავედი მესტიაში. იქ მიუხედავთ იმისა, რომ არა აქვთ ძალიან კარგი პირობები, ძალიან მოტივირებული თანამშრომლები არიან და ბევრ სხვა ბარის ბიბლიოთეკებზე მეც აკეთებენ. ეს მე მგონი თავდადებული ადამიანები არიან. საერთოდ ბიბლიოთეკარებს ჩვევიათ ეს თავდადება და მესტიაში ბიბლიოთეკარი ალბათ ვინც არის და ასე რომ აი მესტიას ეს არ ეხება ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან კარგი თანამშრომლები ყავთ და მე მგონი მაინც უფრო ადამიანებზე მეტია დამოკიდებული უფრო ვიდრე პირობებზე. თუმცა პირობებიც ძალიან მნიშვნელოვანია. უნდა იყოს. სწორედ ამიტომ მე ხო ჩემი ინიციატივით ვაპირებთ მუნიციპალიტეტებთან შუამდგომლობას, თანამშრომლობას, რომ თქვათ უფრო მეტი დახმარება გაუწიონ თავიანთი რაიონის ბიბლიოთეკებს, რომ უფრო თქვათ მეტი ურთიერთთანამშრომლობა და მეგობრობა გქონდეთ, იმიტომ რომ რაც ძალიან მატერიალური ბაზა არ არის, რაც არ უნდა შენ თქვათ მაღალ იდეალებზე ილაპარაკო, ვერ განახორციელო. ელემენტარული პირობები. ფინანსები არის საჭირო, სულ ცოტა რომ რაღაცა. ჩვენ სტანდარტი აამაღლა. ჩვენ გეგმავთ აი ამ მიმართულებით მუშაობას, რომ რაიონის ბიბლიოთეკებს რა სიახლეები გაქვთ მაინც დაგეგმილი, აი უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, გარდა იმისა, რომ თქვათ რაიონების ბიბლიოთეკებს მიხედავთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ეს ძალიან მშობლად ძალიან რთულია. ძალიან რთულია. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესე უცებ არ გამოვა და ამიტომ ძალიან ბევრი მუშაობა. საიდან აპირებთ დაწყებას მაინც? რა ვიცი, ვერ ვიტყვი ესე კონკრეტულად, მაგრამ ეს უკვე იგულისხმება, რომ დაწყებული გვაქვს პრინციპში უკვე რამდენიმე ბიბლიოთეკამ უკვე თხოვნით მოგმართა, რომ ჩვენ ვიშუამდგომლებთ მათ მუნიციპალიტეტებთან. ასევე ვთქვათ ჩვენ გვინდა რომ აი ეს ბიბლიოთეკარებს აღზარდოთ ისე რომ არა მხოლოდ ვიღაც დახმარების იმედზე იყოს ბიბლიოთეკარი, ასეც საინტერესოა. რა ვიცი, გააჩნია სად? გააჩნია. თქვათ აი თბილისში. თბილისში ახლა მაგალითად კონკურსი ცხადდება ვაკანსიებზე ეროვნული ბიბლიოთეკისა და ძალიან ბევრი განცხადება უკვე შემოსული კი ერთ ადგილზე 50. და რა მოთხოვნებია ვთქვათ ბიბლიოთეკარს, რა მოთხოვნები აქვს დაყენებული რა რას უნდა გააჩნია რომელ დეპარტამენტში უნდა მუშაობის დაწყება სხვადასხვა მოთხოვნებია. არ არის მარტივი მოთხოვნები. აი მაგალითად რა განათლება უმაღლესი რა თქმა უნდა. უმაღლესი უნდა იყოს. და აუცილებელია რომ აუცილებლად ბიბლიოთეკარის აი ეს კურსები ქონდეს გავლილი რაზეც. არა, ვერ ექნება, იმიტომ რომ აღარ არსებობს ელემენტარულად პროფესიული საბიბლიოთეკო განათლება უმაღლესში როგორც ადრე იყო. ხომ არაპირო თქვათ აი მიმართოთ იგივე თქვათ განათლების სამინისტროს რომ საჭირო არის მისი აღდგენა ის რაც არსებობდა და დღეს გაუქმდა. რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნებოდა, თუმცა ილიას უნივერსიტეტში არის მაგისტრატურა ინფორმაციის მენეჯმენტის, სადაც თქვათ აი მაგისტრი შეიძლება გახდეს ასე თქვათ ინფორმაციის, მაგრამ ასე საბიბლიოთეკო ფაკულტეტი ხო აღარ არსებობს. ამიტომ ჩვენ რაღაცა კი რა თქმა უნდა გვინდა რომ ეს აღდგეს, მაგრამ სანამ თქვათ ამ აქამდე მივალთ, ჩვენ თავაზობთ თქვათ სხვა ბიბლიოთეკარებს ეროვნულ ბიბლიოთეკაში რომ გაიარონ სტაჟირება და აი ამით ვახერხებთ რომ კვალიფიკაცია ავამაღლოთ. და რუსტამ ბოლოს მინდა კითხო ცოტა დრო დაგვრჩა. ამ სტუდიაში გვისაუბრია სხვათა შორის აი ამ ახალ ტენდენციებზე და წამოწყებებზე, მაგალითად გაჩნდა სოციალურ ქსელში ქვია ხო, რაღაც ინტერნეტ ბიბლიოთეკები, სადაც გაცილებით დაბალ ფასად შეგიძლია იყიდო წიგნი, ანუ თანამედროვე ადამიანს თქო ჩვენ ციფრული ტექნოლოგიების სამყაროში გვიწევს ცხოვრება და თითქოს უფრო ორგანული ხდება მისთვის რაღაცა აი ეს სამყარო, ვიდრე უშუალო ბუნებრივი და რაღაცა შეხებითი წიგნს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. ხომ არ ფიქრობთ აი რაღაცნაირად მეტნაკლებად ეს შეეხება ბიბლიოთეკებსაც, ანუ
უფრო და უფრო ნაკლები მკითხველი ეყოლება ბიბლიოთეკას. აი, თქვენ როგორ ფიქრობთ? ისაც ბოლო პერიოდში ხო, ახლა ამაზე აღარაფერი ვთქვა, რომ მე მართლა ახლა მკითხველის რა ბევრი რაღაცა დღეს ცხეთა და მართლა რომ შევდივარ ბიბლიოთეკაში, უხარიათ თანამშრომლებს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ადამიანი სარგებლობს ბიბლიოთეკით და სამწუხაროა ეს და არასასიხარულო ბუნებრივია. ახლა სულაც არ მსიამოვნებს, რომ ჩემი შესვლით სახე გაუნათდებათ ხოლმე. ნუ იცით როგორ არის ბეჭდურ წიგნს მე მგონია რომ მაინც ყოველ შემთხვევაში უახლოესი ვთქვათ ხანები არაფერი არ ჩაანაცვლებს. მაინც ეს სხვა მომენტია, სანამ ის თაობები არსებობს, ვინც ბეჭდურ წიგნზე გაიზარდა, ეს ვთქვათ საშიშროებაც არ არის. მაგრამ ბიბლიოთეკა თვითონ უნდა ეცადოს რომ რაღაცნაირად შეითავსოს იგივე მედიათეკის ფუნქცია, იგივე სხვა ფუნქციები, ჩვენ მხოლოდ წიგნის გაცემაზე და ბეჭდური წიგნის გაცემაზე და შემდეგ უკან დაბრუნებაზე ვეღარ ვიმუშავებთ. და უმეტესობა მძლავრ ბიბლიოთეკებს ეს ფუნქციები შეთავსებული აქვთ, ასე რომ მე მგონია რომ ბიბლიოთეკა არასოდეს არ დაკარგავს თავის ფუნქციას, იმიტომ რომ ის ყოველთვის იქნება ინფორმაციის, სანდო ინფორმაციის გაცემის ძირითადი წყარო, ყოველთვის იმუშავებს კვალიფიციური ადამიანი, ასე რომ მე მაგალითად ეს რაღაცების არ მეშინია და რაღაც პატრიარქის კურთხევაც იყო სწორედ აქეთ მიმართული, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომ წიგნი გახდეს ჩვენი ყოველდღიურობის წიგნი ეს ბეჭდური იქნება თუ ელექტრონული, ამას არსებითი მნიშვნელობა ცოტა ხანში უკვე აღარ ექნება, მაგრამ თავისთავად ფუნქცია ბიბლიოთეკის არასოდეს არ გახდება არასაჭირო. თუმცა ბეჭდური მაინც სხვა არის. ელექტრონულს ვერ შევადარებთ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ. მაყურებელს კი შევახსენებ, საბიბლიოთეკო ასოციაციის პრეზიდენტი რუსუდან ასათიანი გახდა განთიადის სტუდიაში სტუმრად. გრძელდება ჩვენი გადაცემა.